Un clásico grupo, el de ese punto esencial, a mí sí arriba banquillo. Tome bajero, salsa pulpia per punto que tú. ¿Para qué ya pensas? Salsa gur, salsa, pur, salsa gur, salsa del fascino, salsa. Pulip, pul, salsa que tú. A mí tomar esto, banquillo, va. Int esencia, ajal, velia, que me salta mi anis, económicis. Ta. ეს ხერხები და ეს მეთოდები ყველა სფეროში, ეკონომიკისა და სოციალური ცხოვრების ყველა სფეროშია შეჭრილი. ჩვენ ლაპარაკობთ, რომ ვართ მართლმადიდებლები. ამ დროს არასდროს არ უწევთ ანგარიშს იმას, რომ ჩვენი სწრაფვები, ჩვენი მისწრაფებები, ეს არის ძველი აღთქმის ადამიანის მისწრაფები. ჩვენ არ ვართ სიამბლეში მართლმადიდებლები. მართლმადიდებლებს არ უნდა ახასიათებდეს აქ პრესტიჟულობისადმი ლტოლვა, არც მოხვეჭელობა, არც ქედმაღლობა. აბა დავაკვირდეთ, რას ნიშნავს დღევანდელ საქართველოში წარმატებული ადამიანი. რომელ წარმატებაზე? მოდი, ერთი ცდა ჩავატაროთ. აბა გონებაში გაიხსენეთ ყველა დროის ყველაზე წარმატებული ადამიანები. ეს დაიმახსოვრეთ, ვინ გაიხსენეთ. ეხლა გაიხსენეთ შედარებით ახალი დროის, ვთქვათ, მეოცე, 21 საუკუნის ყველაზე წარმატებული ადამიანი. დაიმახსოვრეთ. აბა, ეხლა თქვენ თავდაუსვით კითხვა, აი, ყველა დროის მსოფლიო წარმატებულ ადამიანებს შორის თუ მოიხსენიეთ რომელიმე წმინდა, თუ მოიხსენიეთ თუნდაც მაცხოვარი, არა? დიდი ალბათობით, ალბათ წარმოიდგინეთ, ალექსანდრე მაკედონელი, ნაპოლეონი, ლენინი, სტალინი, რუზველტი, თუნდაც მაჰათმა განდი, ვინც კიდაც, მაგრამ არა წმინდანები, არა წამებულები. იგივე საქართველოს მიმართაც. ვინ ხდება დღეს საქართველოში წარმატებულ ადამიანად? ვინც ახალი აღქმის შესაბამისად ცხოვრობს, ვინც თავდაბალია მოხმარებაში, თავდაბალია ქცევაში, დარბაისელია, არ? მეტიც, სადაც არ გაიხედა, თვითონ ეკლესია ბაძავს ხშირად ძველი აღქმის ადამიანს. აი, ასე არის დაავადებული ჩვენი საზოგადოება ძველი აღქმის ადამიანის მოთხოვნილებითა და მოხმარებით. ეკონომიკასაც როგორც აშენებთ, ისეც როგორც ყველგან აშენებენ მთელ მსოფლიოში. ძველი აღქმის ადამიანის ეკონომიკას, რომელიც კოლოსალურ ბუნებრივ რესურსებს ხარჯავს იმისათვის, რომ შეიქმნას, გაკეთდეს ნივთების, საგნების, შენობები, რომელიც არავის არ ჭირდება, რომელშიც არასდროს არავინ არ იცხოვრებს, რომელიც პრინციპში საჭირო არ არის. ადამიანები კვირაში 5 დღე 8 საათის განმავლობაში თავდადებით მუშაობენ მაღალ ორგანიზებულად ისთვის, რომ მასაში და დიდ ნაწილში შექმნან ისაც საჭირო არ არის. ამ დროს მსოფლიოს დანარჩენი ნაწილი, დიდი ნაწილი, უკიდურეს სიტუაციაში. აი, ასეთ პარადოქსებთან გვაქვს საქმე. და როდესაც ეკონომიკაზე ვლაპარაკობთ, ეკონომიკურ მოწყობაზე ვლაპარაკობთ, არასდროს არ არის საუბარი იმის შესახებ, რომ ეკონომიკები, სახელმწიფო საზოგადოება მოეწყოს ახალი აღქმის ადამიანის მოთხოვნილებების და ახალი აღქმის ადამიანის მოხმარების შესაბამის. თვით სახელმწიფოც კი. სახელმწიფოები ეხლა დღეს სახელმწიფოები გახდნენ ყველაზე, ასე ვთქვათ, კოლექტიური ძველი აღქმის ადამიანები. ფუფუნება, პრესტიჟულობისადმი სწრაფვა, გრანდიოზომანია ყველაზე უფრო სახელმწიფოებს ახასიათებს. თვითონ სახელმწიფოებს, კოლოსალური სასახლეები, პრეზიდენტის სასახლე, მაგალითად, ან რაღაც იდეს სასახლეები და ასე შემდეგ და გრანდიოზომანია. ერთი ასეთი სასახლის შემოვლობის ნაცვლად შეიძლებოდა ათასობით, ხშირად ათასობით ჩვეულებრივი ბინის აგება, რომელიც სავსები დააკმაყოფილებდა საიცოცხლო მოთხოვნილებას. მაგრამ არა, იმიტომ რომ თვითონ ეკონომიკის მიზანი არის არა მოთხოვნილების დაკმაყოფილება, არამედ ფულის კეთება. ამდენად ესენი ყველაფერი ერთმანეთზე გადაბმულია.
ადამიანის ეს ბუნება ძველი აღმის ადამიანების ბუნება და ძველი აღმის ადამიანის მოთხოვნილება აქეზებს ძველი აღმის ადამიანის ეკონომიკას. ძველი აღმის ადამიანის ეკონომიკა თავის მხრივ ყოველგვარად აქეზებს რეკლამით, ყველაფრით ძველი აღმის ადამიანის მოთხოვნილებას. არ ჩაიცოთ ჩვეულებრივი კულტურა სამთავში, არ ჩაიცოთ თუნდაც ბატკნის ქურქის კულტურა სიასამურის ეცემეთ, იმიტომ ის პრესტიჟული, ის ცოტასაა. ცოტასაა ნაკ, აი თქვენ თუ ისე გეკნევათ, რა ცოტასაა, მაშინ გამორჩეული იქნება, წარმატებული ადამიანი იქნება. ხო, ეს ხო ცოდვა, ეს ხო ცოდვა. ესე იგი, ხდება ცოდვის რეკლამი. Хтеба цодвис арасапмовების არამედ цодმის წინწამწება მისი გააფთრება ვნებების გააფთრება ნებათა ღელვების გააფთრება და აი ასეთია ჩვენი ასე ვთქვათ ეკონომიკა. რა თქმა უნდა ეხა ამ საუბრი ჩვენ პასუხი ვერ გავეცით რა არის სიმდიდრე და რა არის სიმდიდრის ხელოვნება, მაგრამ პასუხი გავეცით იმას, რომ სიმდიდრე სულაც არ არის ახალი აღთქმის ადამიანის მოთხოვნილება. პირიქით. პირიქით. და ეს არის პარადოქსი. ჩვენ თავს უწოდებთ მართლმადიდებლებს, ვაშენებთ კოლოსალურ ეკლესიებს იმ ღმერთის სადიდებლად, რომელიც ბოსლიში დაიბადა. და რომელსაც კილოს, ჯვალოს განსაცმელი ეცვა მთელი სიცოცხლე. და ესე ასე ვიქცევით. აი ამ თემაზე დაფიქრდეთ და შემდეგ შეგვიძლია გარკვეული თვალსაზრისით გავარმოვოთ კიდევაც ეს თემა და ვისაუბროთ სხვა ასპექტებზე.